موجود لأن بالاخره دولت محترم برای بعضی از هم قبل از اینکه در ابتدای امن مقدار به اصطلاح در ظرف ვისაუბრეთ ძალიან ბევრ ინიციატივაზე, რასაც რა თქმა უნდა საქართველოს მხარეთ მივესალმებით. წამოიჭრა საკითხი მინისტერიალის გამართვის რეგიონის მასშტაბით იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ გარკვეული გადაწყვეტილებები კორონავირუსთან გლობალურად ბრძოლის საკითხებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას. დაიგეგმა გარკვეული კომუნიკაციები მინისტრებს შორის და სავარაუდოდ მივიღებთ გადაწყვეტილებას, რომ მინისტერიალი გაიმართება საქართველოში. მინისტრთან ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ჰქონდა, განვიხილეთ კორონავირუსთან დაკავშირებული საკითხები. ვირუსმა ძალიან ბევრ ქვეყანაში შეაღწია, მათ შორის ჩვენთანაც. ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რაც კორონავირუსის გამო ჩაკეტილმა საზღვრებმა გამოიწვია. განვიხილეთ ვირუსის პრევენციისა და მასზე რეაგირების გზები. ეს ვირუსი არ ცნობს საზღვრებს, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ერთად ვიმჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილებები. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ მინისტერიალის გამართვა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება.